Internet social urik celebi komunikacijis da garto bi sašvalba tu sakmiani da dadebi tu imidži šeknuni šesta zlebloba. Tasa luri kompani bi tanapšovali sam sa hoši aqvan istin social urik celebši mis propil sauloben. Inovacija suka kartuli organizacija bi ziganami namdina didim nišno loba aksu vink auti internet či megobre bi siješi da ra informacija šeit savstu kvensku erdzegantam se boli potoje bi nahet zura huistani si užeći. Soplius სხვადასხვა სოციალურ ინტერნეტ ქსელში 3 მილიარდ ადამიანზე მეტია დარეგისტრირებული. საქართველოში კი ყველაზე დიდი პოპულარობით ამერიკული Facebook-ი და რუსული Odnoklassniki სარგებლობს. ამ ვებგვერდებს მილიონზე მეტი ქართველი მომხმარებელი სისტემატურად სტუმრობს. ამიტომ სოციალური ქსელი დამსაქმებლისთვის საუკეთესო საშუალებად იქცა სრული ინფორმაცია მიიღოს პოტენციურ დასაქმებულზე. აგერეს კაცი ფწერს, რო დისციპლინირებულია. მაგრამ შევედით გვერდზე და ვხედავთ რომ ყველა სურათში ჭიქა უჭიდავს ხელში და სვავს ნოთია რაღაც. ეს უკვე რაღაცაზე მეტყვედებს რა. საქართველოში ერთ-ერთი უმსხვილესი სამშენებლო კომპანიის ფოლად კონსტრუქციის ხელმძღვანელი მიიჩნევს, რომ სოციალურ ქსელში მოპოვებული ინფორმაცია გაცილებით მეტის მთქმელია, ვიდრე CV-ში ჩაწერილი ტრაფარეტული ფრაზები. მაგალითად, ჩვენ მქონდა ვაგანსია მედიასთან და საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერისა. ვეძებდით კომუნიკაბელურ კანდიდატს. Შემოტანილ CV-ში ყველას უწოდია, რომ ნორმალურია, კომუნიკაბელურია, მაგრამ შევედით მაგალითად ერთ-ერთი კანდიდატის გვერდზე და ვნახეთ, რომ მას აქვს ურთიერთობა უამრავ ჟურნალისტთან, საზოგადოებასთვის ცნობილ სახესთან. ეს ნიშნავს, რომ ჩვენთვის ეს მისაღები კანდიდატია. ცნობილი მომღერალი და ამჟამად სახელმწიფო მოხელე ნინა წყრიალაშვილი საკუთარ იმიჯზე მხოლოდ სალონში სიარულით არზრუნავს. ამბობს, რომ ახალმა სამსახურმა დღის წესრიგში Facebook-ში საკუთარი პროფილის გარდაქმნის აუცილებლობა დააყენა. მე პირადად ბევრ ადამიანზე გამომიკეთე და ვთქვა შთაბეჭდილება რომ რაღაცა პროფილის მიხედვით და ბევრ ადამიანზე ძალიან გაოცებული ვარ, იმიტომ რომ აბსოლუტურად ის უგემონო და ასაკთან შეუფერებელი პროფილი აქვს, რომ ვერ გავიგე საერთოდ რა შუაში აქვს. ძალიან მაგარი პროფესიონალური ფოტოები მაქვს და დავდებდი დიდი სიამოვნებით, მაგრამ ნუ ახლა რადგან სახელმწიფო სამსახურში ვარ, ცოტა შეზღუდული ვარ, იმიტომ რომ მაინც არ არის ლამაზი და მინდა ერთი ფოტო. ნინას სახელს და ფოტოებს სოციალურ ქსელებში ხშირად თაღლითებიც იყენებენ. ვიღაც არის ჩემი სახელით შესული და მჭრის თავს მართლა. ყველას მივწერე მის ფრენდებს, რომ არ ვარ მე, არ ვარ მე და ნუ რაღაც მაინც სულის ხან ნინა, ხან გვარით არის, ხან მარტო რაღაცა ნინა თუ რაღაცა ისეთი და ანუ არ ვარ მე და ვიღაცაი მარცხოს. რაღაცა ვიღაცებს როკავს ფული გადმომილიცხე თუ რაღაცა ეს და ნუ აქედან გამომდინარე ზოგი მიხვდა რომ მე არ ვარ. კანდიდატის მიერ გამოგზავნილ CV-ში დამსაქმებლები სულ უფრო ხშირად ხვდებიან ფრაზას: დამატებითი ინფორმაციისთვის გთხოვთ მოინახულოთ ჩემი პროფილი. საბა ფოტოგრაფია და საკუთარი ნამუშევრების წარმოჩენის და პოტენციური დამსაქმებლის დაინტერესების საუკეთესო საშუალებად სწორედ სოციალურ ქსელებს მიიჩნევს. ხშირად CV-ს შევსების დროს, როდესაც დამატებითი ინფორმაციას ითხოვენ ჩემზე, იქაც ხშირად მიუთითებ ხოლმე მისამართს და ვაქრო ყველაზე მარტივი და ნორმალური ხერხია, რომ ადამიანი თუნდაც უცხო ადამიანმა უბრალოდ წაგაწყდას და დაათვალიეროს შენი ნამუშევრები. სოციალური ქსელების მომხმარებელთა რიცხვი საქართველოში ყოველწლიურად მატულობს. მხოლოდ Facebook-ზე 350,000 ქართველი მომხმარებელია დარეგისტრირებული. თუ თავდაპირველად ეს ვებგვერდები გართობის საშუალებად ითვლებოდა, დღეისათვის პოტენციური დამსაქმებლის თვალში საუკეთესო კუთხით წარმოჩენის საუკეთესო შესაძლებლობას იძლევა.